ქართული ოცნება ევროპარლამენტის რეზოლუციასთან დაკავშირებით გუშინდელ რიტორიკას განაგრძობს. სახელისუფლებო გუნდში სტრასბურგში მიღებულ დოკუმენტს არაობიექტურს და არასამართლიანს უწოდებენ. კობახიძის მიერ ჩალის ფასად შეფასებული საერთაშორისო დონის რეზოლუცია ალუდა ღუდუშაურმა ნულის ფასად შეაფასა. მართველ გუნდში ამბობენ, რომ ივანიშვილის ევროპარლამენტის გადაწყვეტილებით არაფერი დააკლდება და იგი მხნედაა. შეგახსენებით, ევროპარლამენტმა ბიძინა ივანიშვილისთვის სანქციების დაწესება მოითხოვა სხდომაზე, სადაც დეპუტატებმა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას დაუჭირეს მხარი. რეზოლუციას ხმათა უმრავლესობით დაემატა პუნქტი, რომელიც ოლიგარქის პერსონალურ დასანქცირებას ეხება. რეზოლუციას არც სიმართლესთან, არც ევროპულ ღირებულებებთან, ზოგადად არც ობიექტურობასთან საერთო არაფერი არ აქვს. ჩვენ, როდესაც ვიძახით, რომ ჩვენი ადგილი არის ევროპულ დიდ ოჯახში, ეს გულისხმობს უმთავრესად სამართლიანობას, ეს გულისხმობს სიმართლის თქმას და ეს გულისხმობს დემოკრატიის განვითარებას. და არამც არ გულისხმობს იმას, რომ ვიწრო პოლიტიკური პრიზმიდან ნაკარნახები გადაწყვეტილება, რომელიც ამ შემთხვევაში გვაქვს სახეზე, ჩემთა სამწუხაროდ პირდაპირ უტყავს იმ ღირებულებებს, რაზეც დგას ევროპული ღირებულებები და ზოგადად ევროპული, ასე ვთქვათ, დემოკრატია.